ლაპარაკიც კი ვერ შეძლო. შენს დანახვაზე შოკში ჩავარდა. მგონი ეს საქმე ჩვენია. მეც ასე ვფიქრობ. ბალდარები კმაყოფილები იქნებიან. ბევრი უნდა ვიმუშაოთ. სააგენტოში შევხვდებით. იასემინ, შეხვედრაზე საერთოდ არ გისაუბრია, რამე მოხდა? არა, არაფერი. გმადლობ. გემრიელად მიირთვით. გმადლობ. იასემინი ძალიან მომხიბვლელია. ლამაზი თვალები აქვს. შენს მოსვლამდე მხიარულად იყო, როგორც კი მოხვედი გაჩუმდა, ხმა აღარ ამოუღია. ძალიან გაუკვირდა. იასემინს ბარმენი ვეგონე. უბრალო ბოდრუმელი ბიჭი ნადია. მართლა? ჩემთვის ეგ არ გითქვამს. შეიძლება არ იცოდა ჰოლდინგის მფლობელი რომ იყავი, მაგრამ იმ ღამეს ბარმენი ვეგონე, მეც არაფერი მithქვამს. ნამდვილი მელოდრამაა. იეშილჩამის ფილმს ჰგავს. ერთი წუთით. იასემინი გამოსცადე? გაინტერესებდა როგორ მოიქცეოდა, როცა გაიგებდა რომ მდიდარი იყავი? არა ძვირფასო. ამიტომ ალოდინე, შეხვედრაზე მოგვიანებით შემოხვედი. არა. კარგი რა. დაძაბული ვიყავი, ნადია. ყალბი ურთიერთობა არ მჭირდება. ნამდვილი სიყვარული მინდა. მინდა იასემინს ჩემი ხასიათის გამო შევუყვარდე და არა ჩემი ქონების. კარგი ადამიანი ხარ. ღმერთმა ბედნიერი გამყოფოს. ჩვენც ველოდებით. ყველაფერი ღმერთის ნებაა. ნახვამდის, ნახვამდის, ნახვამდის. კარგად იყავით. ქალბატონი შაჰნურის დიდება დასრულდა. როგორც ჩანს, მის სიტყვას ფასი აღარ აქვს. რა ხდება? ასეთი სახე რატომ გაქვს? მოემზადე ფალა. სტამბოლში მივდივართ. რვა ოჯახის ქალბატონები მოვიპატიჟე, მაგრამ მხოლოდ ხუთი მოვიდა. ამ თეფშებს შეხედე, ხელი არავის უხლია. ადრე ჩემი თითის დაქნევაზე ყველა აქ ჩნდებოდა. ამ სახლში შემოსასვლელად რიგი დგებოდა. მგელი დაბერდა და ძაღლებმა მასკარადი მოაწყვეს. ამას ვერ ავიტან. არ შემიძლია. დაო დაწყნარდი, დამშვიდდი. ახლა ყველა ჩვენზე ჭორაობს. მუშებიც აღარაფრად გვაგდებენ. ჩვენი დიდება წარსულში დარჩა. მოიცადეთ. ასე მარტივი ხომ არაა შაჰნურ ბალდარის უპატივცემულობა? რას ამბობ? ჩემი დრო წავიდა, ფალა. წავიდა. ჩემი დიდება წარსულს ჩაბარდა. სავაშის სიჯიუტის გამო პატივს აღარავინ მცემს. სტამბოლში დავბრუნდეთ. ახლა მხოლოდ სტამბოლში შემიძლია ვიცხოვრო. ანუ ლოგოს დიზაინით უნდა დავიწყოთ. ნულიდან ბიჭო, ნულიდან. გასაღები გადმოგვცეს. ახლა ჩვენი შესაძლებლობები უნდა ვაჩვენოთ. ვანახებთ, ამისთვის კი დრო გვჭირდება. დრო არ გვაქვს, ალფაი. ახლავე უნდა დავიწყოთ. კლიენტის წარმომადგენელი ვინ იქნება? რა თქმა უნდა, იასემინი. ბორა. გისმენ? სევგი, შეიძლება ვილაპარაკოთ? ბორა, სევგი, შეიძლება ვილაპარაკოთ? როგორი თავხედია. მე ამ საქმეში ვერ ჩავერევი. თქვენ მიხედეთ. იასემინა, ეგ რას ნიშნავს? ღმერთო ჩემო, ხომ ამბობდი ნულიდან დაწყება ძალიან მიყვარსო, რა მოხდა, აზრი შეიცვალე? უფროსი არ მომეწონა. რამე გაქვს საწინააღმდეგო? კარგი, როგორც გინდა. იასემინ, რა მოხდა? არაფერი არ მომხდარა, სევგი. მოხდა. ნამდვილად რაღაც მოხდა. მონდომებული იყავი. მოულოდნელად სურვილი დავკარგე. ეს საქმე არ მინდა. ჩიფსების კომპანიას მივხედავ. საყვარელო. ჩიფსის კომპანია დიდ დროს არ წაგართმევს. მითხარი, სავაშ ბალდარს საიდან იცნობ? არ ვიცნობ. მაგრამ არ მომეწონა. ეს საკითხი დახურულია. რუია, შეგიძლია მოხვიდე? ბალდარები არ მოეწონა. ვიცი რის მიღწევასაც ცდილობს. მაინც რის? ძალიან კარგად ვიცი, გათავხედებულია. მე არ გამიმხელ ბორა. ჩიფსების კომპანიიდან მოვიდნენ ბატონო ბორა. გამარჯობა. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. გმადლობთ, კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. გმადლობთ. ქალბატონი იასემინი სად არის, ხომ არ გვეთამაშებით? რას ბრძანებთ ბატონო მეთინ? მაგას როგორ ვიკადრებთ? ბატონო მეთინ? როგორც იქნა გნახეთ. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. გმადლობთ. ბევრი გეძებეთ, ყველა სააგენტოში გიკითხეთ. საბოლოოდ თქვენს პოვნაზე ჯილდო დავაწესე, ან ქალბატონ იასემინს იპოვით, ან თანამშრომლობას შევწყვეტ მეთქი. მაინც ხომ გიპოვეს? საზღვარგარეთ ვიყავი. ახლახან დავბრუნდი. ეს ნაგავი გადავყაროთ და ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. ერთი წუთით. ჩემი მეგობრების გაკეთებულ საქმეზე ცუდს არავის ვათქმევინებ. ჩემი ბრალია წესიერად არ ამიხსნია. ყველა ძალიან ჭკვიანია. სარეკლამო საქმეში მათზე უკეთესს ვერავის იპოვით. რაც გვინდა იმას გააკეთებენ? რა თქმა უნდა, ეჭვი არ შეგეპაროთ. წამოდით, დავიწყოთ.